Sama ქართულმა ახალგაზრდამ გადაწყვიტა, რომ სოფელ დიდში გაეკეთებია ეს უნიკალური საწარმო, საწარმო დააფინანსა ჩვენმა სტარტაპ პლატფორმამ, სტარტაპ საქართველომ, ჩვენმა ახალგაზრდებმა გამოიგონეს უნიკალური მეთოდი ხილისშრობის და დაიწყეს ვაშლის ჩიფსის დამზადება, რომელიც გახდა ძალიან პოპულარული, არის ძალიან ჯანსაღი საკვები ყოველგვარი დანამატების გარეშე. ჩემთვის განსაკუთრებით სასიხარულოა, რომ ისინი მოიხმარენ მხოლოდ ადგილობრივ პროდუქციას და ვაშლის ჩიფსები გახდა პოპულარული ამ მხოლოდ საქართველოს ბაზარზე, არამედ უკვე დაიდო კონტრაქტი ჩინეთში ძალიან მსხვილ მომხმარებელთან. მე ყოველთვის ვამბობდი, რომ სწორედ სულისკვეთება, სამეწარმო სულისკვეთება ჩვენს ახალგაზრდებში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობა იმისთვის, რომ ჩვენ დავძლიოთ ეკონომიკური გამოწვევები, რაც არის ჩვენი ქვეყნის წინაშე. კიდევ ერთხელ სურს ახალგაზრდებს გადაუხადო დიდი მადლობა ამ წამოწყებისთვის და რა თქმა უნდა უსურვო წარმატებები. ჩვენთან მოვიდა სამი ახალგაზრდა აგრარული უნივერსიტეტის კვების ტექნოლოგიების ფაკულტეტიდან. მოიტანეს იდეა აბსოლუტურად უნიკალური და ჰქონდათ ამბიცია, რომ ასე პოპულარულ მსოფლიოში კარტოფილის ჩიფს ჩავანაცვლებთ ჩვენი ქართული ვაშლის ჩიფსებით. თითქოს წარმოუდგენელი იდეა იყო, მაგრამ თვითონ ტექნოლოგია არის ძალიან ინოვაციური, აბსოლუტურად განსხვავებული. შრომის მეთოდი ესეთი, რომ არანაირი ვაშლში არ იკარგება ის დადებითი და სასარგებლო, რაც მასში არსებობს, და არ იხმარება არც ზეთი, არც მარილი, არც ჩაქარი. აღმოჩნდა, რომ ეს ხრაშუნა საკვები არამარტო ქართველი მომხმარებლისთვის გახდა ძალიან საყვარელი, უცებ უმოკლეს ხანებში და დღეს ყველა სუპერმარკეტში, ყველა პროდუქტების მაღაზიაში არის დიდი მოთხოვნა და სამწუხაროდ რაოდენობა არ არის. მეც მოგახსენებ, ცოტა ხნის წინ ჩინეთის გამოფენაზე აღმოჩნდა ეს ჩვენი პროდუქცია და იქაც ძალიან დიდი დამსახურება და კონტრაქტები წამოიღო ამ ჩვენმა პატარა ჯგუფმა უკვე ჩინეთიდან. ამერიკაში გაიგზავნა დიდი მოწონებით და გარკვეული სერტიფიკატები მოითხოვა ამერიკულმა სადისტრიბუციო კომპანიამ, რომ ამერიკაში შევიდეს ეს პროდუქცია. ყველაზე საინტერესო არის ის, რომ აი ამ 78 კვადრატულ მეტრ ფარჩი სოფელ დიჩი ამ საოკუპაციო ხასთან მდებარე საწარმოდან უკვე რამდენ მილიარდიანი ბაზარი აღნიშნე, თქვენც მიხვდით. ეს არის ახალგაზრდების დამსახურება, ესა იმ ნიჭის დამსახურება, რაც ქართველებს აქვს, მინდა წარმატება უსურვო. დღესო ბატონი პრემიერი ბრძანდებოდა, დღესო ქალბატონი მინისტრი ბრძანდებოდა, დღესო მთავრობის წევრები ბრძანდებოდნენ, ჩამომბრძანდნენ სოფელში თავისი თვალით ნახეს ეს სასწაული. ეს არის სწორედ ამ პროექტის წარმატება და ამ ახალგაზრდების წარმატება. საინტერესოა ის, რომ უმოკლეს ხანებიდან ვაშლის ვაშლთან ერთად იქნება დამზადებული მსხლის ჩიფსები, გოგრის ჩიფსები, ჭარხლის, სტაფილოს და ეს კიდევ და კიდევ უფრო ახალი ინოვაციებია ამ მიმართულებით.